და ახლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ქართველი ექსპერტების საზოგადოების ნაწილის კომენტარები და შეფასებები თელავში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. Განვარწობთ გამოშვებას. Ქუთაისში საუბნო საარჩევნო კომისიების გახსნა დასრულებულია სულ დაკომპლექტ და 127 საარჩევნო უბანი ქუთაისის 59 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის განცხადებით ყველა უბანი ნორმალურ რეჟიმში ფუნქციონირებს უბნებზე გამოკრულია საარჩევნო სიები სადაც ნებისმიერ მოქალაქე შეუძლია საკუთარი თავის გადამოწმება თავმჯდომარის თქმით საარჩევნო უბნებზე ამ დროისთვის ბოლო ტექნიკური დეტალების მოგვარება მიმდინარეობს წესი ასეთი არსებობდა იცით რომ კომისიის დინები აუცილებლად ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები უნდა ყოფილიყო ასეთი პროცედურა მართლაც ჩატარდა 94 უბანში და იქ ყველა კომისიის მდივანი ოპოზიციის წარმომადგენელია